მაესტროს ფაქტორი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. სახიფათო ანტისახელმწიფოებრივი განცხადება, ასე აფასებენ მინისტრის სიტყვებს ნაციონალურ მოძრაობაში. სახელმწიფო მინისტრის სიმპათიები ქვეყნის ფედერაციული მოწყობის მიმართ აქამდე ცნობილი იყო, თუმცა რას ემსახურება ამ თემის გააქტიურება მისი მხრიდან? ისტორიული თვალსაზრისით რამდენად გამართლებულია იმის მტკიცება, რომ აფხაზეთი არ ყოფილა დამოუკიდებელი საქართველოს შემადგენლობაში და გვაქვს თუ არა ამ საკითხზე დისკუსიის უნარი? ამის შემოწმებას და კითხვებზე პასუხის გაცემას დღეს შევეცდებით ამ სტუდიაში. ვიწყებთ დისკუსიას, ჩვენ სტუმრებს წარმოგიდგენთ. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გიორგი ანჩაბაძე არის ჩვენთან ერთად, ასევე ევროპელი დემოკრატების ლიდერი პაატა დავითაია. ჩვენ შემოგვიერთდება გიორგი კანდელაკი, პარლამენტის წევრი ნაციონალური მოძრაობიდან, და პირდაპირ ეთერში გვერდება სახელმწიფო მინისტრი შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში პაატა ზაქარეიშვილი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი ინტერაქტივის კითხვას: ეფექტიანია თუ არა ხელისუფლების პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ? დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრება. ბატონო პაატა, მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინტერნეტ საიტებზე, საინფორმაციო სააგენტოებზე თქვენი სიტყვები, თქვენი განცხადება. გაქვთ თუ არა რაიმე შენიშვნა ამ ინტერპრეტაციასთან დაკავშირებით, თუ ეს არის ზუსტად ის სიტყვები, რაც თქვენი საუბრეთ ერთ-ერთ შეხვედრაზე? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ სტუმრებს, ტელემაყურებლებს. ნამდვილად მაქვს შენიშვნა და ამიტომ დიდი მადლობა, რომ მომიწვით პირდაპირ ეთერში, რათა კონდეს საშუალება დისკუსიისა და აღვნიშნოთ ყველაფერი. ეს პირველად ხდება, როცა დიდი ტექსტიდან, რომ კონფერენციაზე გამოდიოდი და ჰქონდა რაღაც გარკვეული დისკუსია სხვადასხვა საკითხებზე, დიდი ტექსტიდან იქნა, შემდეგ უკვე რაღაც მოკლე შინაარსი გამოტანა და ამ მოკლე შინაარსზე კიდე ამოღებული იყო რაღაც ტექსტები. და თავისთავად მე ამაში ტრაგედიას ვერ ხვდა, ეს ბუნებრივია, ჟურნალისტების შეზაკეთებელ ხომ მას არ შეიძლება არა ბოროტი განზახვითაც ნამდვილად არა მაგრამ და განწყობა, მაგრამ საზოგადება შეესწროს ასეთ ცოტა რიყოს ძაფრ რეაქციას, ეს მეტყველებს, რომ საზოგადება არა მზად სერიოზულად განიხილოს საკითხები, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში. როცა ქვეყანაში ორი ტერიტორია არის ოკუპირებული და დღემდე ჩვენ პრაქტიკულად მხოლოდ სამი წელია, რაც დაიწყო ამ ტერიტორიების მეტნაკლებად მშვიდობიან რეჟიმში ამ ტერიტორიის ხოლმე მოსახლეობასთან ურთიერთობა, საზოგადოება უფრო მშვიდად კი არა და უფრო დაკვირვებდა ჩახმისელად უნდა მსჯელოდეს ამ თუ საკითხებზე და არ უნდა იყოს ცნობა, რომ ამათ ფრაზაზე წამოაგოს დაიწყოს მსჯელობა. ფრაზები არ უნდა იყოს თავად. ფედერალიზმის მიმართ თქვენი სიმპათია ცნობილი არის, თუმცა განცხადება, რომ აფხაზეთი არ ყოფილა დამოუკიდებელი საქართველოს შემადგენლობაში, ეს თქვენი სიტყვებია? ხო, არა. ხო და ეს არ არის განცხადება, არ გამიკეთებს საერთოდ. ეს იყო კითხვაზე პასუხის კონტექსში ამოღებული თემა. მაშინ რას გულისხმობდი და კონტექსტი რა იყო ეს აბა? დიახ, ამიტომ მოგვედი თქვენთან, რომ ამიტომ ფოსორად დიმალობა თქვენ ეთერში ვარ, რომ ეს რა თქმა უნდა, რაკი საზოგადოებაში გაშთა კითხვები, მე ვალდებული ვარ, რომ საზოგადოებას უპასუხო. ჩემი პოზიცია იყო კონგოს კონფერენციაზე ესე კითხვაზე პასუხში, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ჩვენ თაობას, ანუ იმ თაობას, რომელიც დღეს არის მართველი ორგანოა, მართველია, ანუ პოლიტიკურ თაობას გულისხმობ, რომელიც მოდი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ სულ რაღაც 25 წლის ამბავია, მეტი არა. ჩვენ აფხაზებთან ერთად ერთ სახელმწიფოებრივ, სოციალურ, პოლიტიკურ, ადმინისტრაციულ სიტუაციაში ერთად არ ვიცხოვრია. სადაც აფხაზების და ქართველების თანაცხოვრება იყო განპირობებული ერთმანეთის ნებიდან გამომდინარე. ეს ბოლო, ესეთი მაგალითი ჩვენ გვაქვს, ჩვენს მეხსიერებას, ჩვენს თაობას ასახსოვს. ეს გვაქვს ჩვენს საბჭოთა კავშირის დროს, როცა მართლა იყო საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და მის შემადგენლობაში მართლა იყო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა და მართლა ქართველები და აფხაზები მართლა მშვიდად, ნორმალურად კეთილმეზობლად ხოვდნენ ერთმანეთში. ანუ მართლა იყო, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? რატომ მოიყვანეთ ეს მაგალითი? და შეიძლება თუ არა ამ ფაქტმა განსაზღვროს ქვეყნის მოწყობის საკითხი? რა თქმა უნდა, შვენიერი დიდი მადლობა მკითხვისა. სწორედ ამაზე ლაპარაკი იყო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი გამოცდილება საბჭოთა კავშირში, ჩვენს მეხსიერებას ერთი გამოცდილება საბჭოთა კავშირში, რომელიც წავიდა და მადლობა ღმერთს და აღარ არის. მეორე გამოცდილება რა ჩვენ გვაქვს, ესა ჩვენი გამოწვევა, ეს არის რუსეთის მიერ აფხაზის დამოუკიდებლობის აღიარება, ჩვენს ყოველთვის მიუღებელია. ანუ ჩვენ უნდა ვნახოთ ისეთი ფორმა აფხაზებთან თანაცხოვრების, ერთ სახელმწიფოში აღიარებულია საერთო სამართლის მიერ და ეს არის დამტკიცებული, მაგრამ შიგნით როგორ მოვაწყოთ ეს ჩვენი საქმეა. საერთაშორისო სამართალმა თავის საქმე გააკეთა და აკეთებს ყოველდღიურად და დიდი მადლობა. ისინი რეგულარულად აღიარებენ საქართველოს ტერიტორიის მთლიანობას, მაგრამ მთლიანობაში შიგნით რა ხდება? ოთახები როგორ არის განლაგებული ამ სახლში, როგორ არის სათულები განლაგებული, ეს ხო ჩვენი საქმეა, სახელმწიფო საქმეა. ამიტომ მე დავსვი კითხვა და ვამკითხა რიტორიკული, იმიტომ რომ მე მაგაზე პასუხი მაქვს. ანუ მე ვამბობ, რომ ჩვენმა სამა წელმა აჩვენა, რომ ჩვენი ხელისუფლება მზად არის მშვიდობიანად მოაგოროს კონფლიქტები. უკვე საფუძველი ჩაუყარეთ რაღაც პრინციპებს. ეს
არის ხალხთა თანაცხოვრება მშვიდობიანად. ეს არის დობის აღდგენა, ეკონომიკური ურთიერთობები, სოციალური ურთიერთობები, ჯანდაცვა მაგალითად, უსაფრთხოების ომები. დღემდე უკვე სამი წელია და აფხაზები და რუსები ხმას ვერ იღებენ, რომ საქართველოსგან საფრთხესებიან ისინი. არცერთი დაღუპული არ აქვს, დენელი არ აქვს, დაკარგული სოფლები და ქალაქები არ აქვს. ანუ უამრავი პლუსები, მინუსები არიათ, ხო, მინუსები კი არა, გამოწვევა დარჩა, ეს არის მართლმხლართები, ადამიანების გატაცებები. გვაქვს გამოწვევა, მაგრამ სერიოზული გამოწვევები მოხსენით. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ რაღაც გარკვეულ ეტაპზე სამ წელში ვაჩვენეთ აქაც შედეგები. შემდეგ როგორ ხედავთ, არის თუ არა საზოგადოებაში მსჯელობა, როგორ ხედავთ აფხაზების დაბრუნებას ერთიან საქართველოს, საქმეა, პოლიტიკურ სამართლებრივ სივრცეში. საერთაშორისო სივრცეში არიან დაბრუნებულები. საპეკავშირის დროს დასნის შემდეგ ეს მოხდა, მაგრამ დღეს ხო ვერ ჩავდივართ ჩვენ სოხუმში, რა, დღეს ხო არა გვაქვს ეს ურთიერთობები, რაც ქონდეს ნორმალურ სახელმწიფოში ხალხის ადამიანებს მოსახლეობას ერთმანეთში. შესაბამისად, როგორ ხედავთ ამ გამოსავალს, ეს ამ კითხვას მე ვსვამ და მე პასუხობ ამ კითხვას. ამავე დროს მე ხედავ უკვე 10 წელი ამას ვლაპარაკობ, 15 წელი ამას ვლაპარაკობ, რომ ეს ერთადერთი ნორმალური გამოსავალი, ეს არის ევროპული ტიპის ფედერაციული მოწყობა, სადაც და ევროპელებსაც გასაგებია. მე არ ვიცი რატომ ძალიან კარგია რომ ეხლა გასხელდა ეს თემა, მაგრამ მე ამაზე ვლაპარაკობ რეგულარულად. 10 წელს კონკრეტულად ვლაპარაკობდი. ყოველთვის შე ინტერვიუ არ არსებობს შემი საგაზეთო თუ რაღაცა, აუცილებლად არ მახსენო, რომ რუსეთის მიერ აფხაზეთის ყმადაღებულ დამოუკიდებლობას ათაჟე რაჯობებს საქართველოს შემოგდგენობაში აფხაზეთის სუბიექტას, ფედერაციის სუბიექტას ყოფნა. უფრო მეცმიცოთ აფხაზებს ვიდრე ვითომ ეგეწოდებული რუსეთის დამოუკიდებლობას. ჩვენი გარკვეული საყვედური საზოგადოების მიმართ, რომ საზოგადოება სურს დაიბრუნოს აფხაზეთი, მაგრამ არ იცის და არ მსჯელობს გზებზე. როგორ უნდა გააკეთოს ეს? ხომ არ არის ასევე საყვედური ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ თუ კი ვინმეს უნდა ქონდეს ნათელი ხედვა, როგორ უნდა მოხდეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, პირველ რიგში არის ხელისუფლება. ხო და მე მაგდა უცებ მოდის, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს თქვენი პირადი პოზიციაა და რომ გუნდში არ განიხილება ეს პოზიცია. გუნდში არ განიხილება, ჯერ ამის დრო არ მოსულა. უკაცრავად, როცა ჩამის რომ მოვა გვიანი არ იყოს მეორე უკვე. და ჩვენ მართლაც ვაჩვენეთ, რომ ჩვენ სწორად დავიძარით ადგილიდან, მკვდარი წერტილიდან, რა ჩაგვაბარა წინა ხელისუფლებამ და მინუსებიდან. ჩვენ სწორად დავიძარით და სწორად მივდივართ. ანუ ამ ხელისუფლების პერიოდში, ამ ხელისუფლების კი არა, შემდეგ და შეიძლება შემდეგი ხელისუფლების პერიოდში არ იყოს ლაპარაკი სტატუსზე. და ჯეკი და სხვა საქმეებია გასაკეთებელი, ნაგავია გასატანი, სხვა რაღაცებია გასაკეთებელი. ანუ ჩვენ პირნათლად ვასრულებთ კონფლიქტის მოგვარეს პირველ ეტაპს. ეს არის დობის აღდგენა, ნამდვილად არის. უკვე ჩამოთვალე და ახლა უნდა გავიმეორო ეს სოციალური და სამი გასჩენდა. ანუ ამ ხელისუფლების ფიზიკაში ვერც იქნება როს მოვიდომო ჩვენ ამ სტატუსის განსაზღვრა, რომ ეს არის 7-8 წლიანი პერიოდის შემდგომ შეიძლება უკეთეს შემთხვევაში შეიძლება იყოს. სტატუსის განსაზღვრა არა, მაგრამ კონკრეტული ხედვა ის თქვენ ამბობთ, რომ თქვენი პასუხი არის ფედერალიზმი, ქვეყნის ფედერაციული მოწყობა. საქართველოს მთავრობას არ აქვს დღეს ხედვა იმისა, თუ როგორი უნდა იყოს. საქართველოს მთავრობა ნებისმიერ კონფლიქტი გვარდება უკაცრავად პირველ ეტაპებიდან. ჩვენ უნდა გქონდეს ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ რომ ქვიას ასე საკეთი დავსვათ, რა თქმა უნდა ჩემი დარწმუნებული ვარ მაშინ პასუხი ფედერაცია. მაგრამ ჯერ ამამდე არ ვისულა, სხვა არჩევანი გვაქვს ჩვენ დღეს, სხვა გასაკეთებო საქმეები გვაქვს მილიონი. ანუ ეს 5-4 წელი რაც მოგწა ხალხმა, სხვა რაღაცები მანამდე ვერ მოასწრებს. ანუ როგორც 10 საათულია საში რომ მიდიხარ, პირველ საათულზე ხომ უნდა გაიარო, რა, მე 10 საათულზე ხომ არ მოხდები თავი მაშინვე. ანუ ჩვენ სწორი გეზი გვაქვს, ამ სწორი გეზის საბოლოო შედეგი ჩემი აზრით არის, მაგრამ მე როგორც მინისტრი ამას ვერ მოესწრები, ამას სხვა მინისტრები მოესწრებია, მაგრამ ჩვენ ამ საფუძველს, ამ იმას უყურეთ ხედვა, ქვია, ამას უყურეთ საფუძვლად, იმიტომ რომ მთელი ევროპა გადადის ამ მართლა დეცენტრალიზაციაზე. ნახეთ როგორ უვლიან შოტლანდიის საკითხს, კატალონიის საკითხს, ბასკეტის საკითხს, ჩრდილო ირლანდიის საკითხს. ჩვენ ამ ევროპაში მივდივართ. იქ დეცენტრალიზაცია ერთ-ერთი ცენტრალური ღირებულებაა. კეთილი ვინებოდა ჩვენ გავისცეს სიგზეგანოდ, ჩვენ ხალხს არ უნდა გადაგვისავთ თავზე, რომ ჩირა შოტლანდი დია და კატალონია ერთია და თქვენ კი გეპატიებეთ ყველაფერი. ჩვენს მოგთხოვენ, როგორ აპირებთ თქვენ სახელმწიფოში, რომელს ტერიტორიულობა ჩვენ აღიარებთ. თქვენ როგორ აპირებთ შიგნით მოაწყოთ თქვენი სიტუაცია? ბრიტანეთს არა ჩამოყალიბებული ზუსტად როგორ იქნება შოტლანდიასთან ურთიერთობა, არც ესპანეთს, კატალონიასთან, ყველგან მოითხოვენ, ყველგან ტერიტორიულობა დაცულია. ამ დისკუსიის ინიციატორი არ უნდა იყოს მთავრობა ან მართველი პოლიტიკური გუნდი, როგორც შეიძლება საზოგადოებამ დამოუკიდებლად იმჩნევა. როგორც ეს საზოგადოება უკეთავს მთავრობას, ეს პირიქით როგორცაც, მაგრამ ნამდვილად არ დაგეთახვით თამაში. როგორც წესი, თავრობა ასრულებს საზოგადოების დაკვეთას. ძალიან მნიშვნელოვანია. მე როცა ვიყავ სამოქალაქო სექტორში და ოპოზიციაში, მე მუდმივად უკვეთავდი ხელისუფლებას ამა თუ იმ ნაბიჯებს. მათ შორის იგივე ამ ფედერაციულ მოწყობას დაუწერეთ კიდევაც ტექსტი. მათ შორის იყო ძალიან ბევრი ნაცნობი მოძრავი წარმომადგენელი, 7 კაცი ვიყავი და 3 იყვნენ იქედან, მაშინ უფრო 2004 წელს ერთად ვიყავით. ანუ ჩვენ თავაზობდით ხელისუფლებას, ბუნებრივი მოვლენაა. ეს ნორმალური მოვლენაა. ფოტოშორის თქვენ აღნიშნეთ, რომ აი ამ თქვენი კონცეფციის შემდეგ არაფერი
ახალი ალტერნატიული არ შექმნილაო. ადასტურებთ, რომ ეს დისაყვედური გამოთქვით მართლაც? რა თქმა უნდა, არა, თუ შექმნილა, ჩემამდე არ მოსულა, კი ბატონო, მე ზათავარ უკვე დავიხიო და თქვა, უი, შექმნილა რაღაც, მაგრამ არ მინახია მართლა. შექმნილაო თქვენ მაგას. თქვენი განცხადება დიახ შეფასდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როგორც ანტისახელმწიფოებრივი, სახიფათო და რაც თავარია, როგორც გახმოვანება ოკუპანტის მიერ შექმნილი მითის. აი ამ ნაციონალური მოძრაობა როგორც ჩარჩენილი იყოს, ჩარჩენია რუსულ კონტექსში და რუსულ იმაში, ქვია, დისკურსში. ანუ ჩვენ ევროპაში ვართ და ევროპისკენ ვიყურები და ევროპისკენ მოძრაობთ. ასე რომ სხვადასხვა დისკურსებში ვიყოფები ჩვენ. ისინი ვერ გამოდიან აი ამ სხორპლის ამ სტოკჰოლმის სინდრომიდან, რომ აი რუსეთი მათ ყველაფერი გაუკეთა, თქვათ ასე, უხეშად თქვა. ანუ შესაბამისად, დღემდე ისინი ან ოცნებობენ, ან ვერ გამოდიან, მომსკვნურები არიან რუსეთისგან. მე არ მაინტერესებს რუსეთ რას ამბობს. მე მაინტერესებს ჩვენ შიგნით ქართულ საზოგადოებაში როგორ ხედავთ აფხაზურ საკითხის მოგვარებას. ეს არ ჩვენს მნიშვნელოვანი და სულ არ მაინტერესებს რუსებს როგორ შეაფასებენ ამას. და ბოლო კითხვა მაქვს, ბატონო პაატა, რამდენად რეალისტურია თქვენი პოზიცია? აფხაზებისთვის რამდენად მისაღები იქნება? ოღონდ მიუღებელია, აბსოლუტურად მიუღებელია, მიუღებელია. რუსეთის მიერ აღიარებული. კი, სრულებით გეთახმებით, რომ ყოველ მიუღებელია დღეს აფხაზების ავგამ. ეს არნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გავჩერდეთ. ჩვენ და თქვით, რომ ეს მათი მომავალია. მათი მომავალია. წასული კი არა. თუ მათ არ სჯერათ ამ მომავლის, რამდენად რეალისტური და გონივრულია, რომ ჩვენ ვიმუშაოთ ამ იდეაზე. უკაცრავად, გონი ამიტომ აბა მომავალზე, ხო? გონიერი ხელისუფლება ყოველთვის თვლის დღეიდან მომავალში. ბატონო, წასულში მაგარი წარებას კი არ შეგება მხოლოდ უკანასკნელით. ანუ წინ უნდა ვიყურე ადამიანი თვალებ წინა საზოგადოებას ესე წინ უნდა ვიყურებოდა ჩვენ. კეთილი უნდა ვინებოდა დავინახოთ აფხაზეთში ხდება ცვლილებები. მათ შეაფასეს ახდება ყირიმში, როგორ მოიქცა რუსეთი ყირიმში. ისინი ხედავენ როგორი არის რუსეთი იგივე სირიაში, იგივე დანარჩენ უკრაინის მიმართ, ევროპის მიმართ ხედავენ ისინი. ისინი ხედავენ თავის მომავალსა, მათი მომავალი რუსეთთან არ არის დამოკიდებული სახელმწიფოს მომავალი. და ამავე დროს აფხაზეთში იზრდება ახალი თაობა. ჩვენთანაც იზრდება ახალი თაობა, ახალგაზრდები მოდიან. რუსეთში ცვლილებები იქნება. ანუ ჩვენ უნდა მოდით და გავთვალოთ, რომ როცა მაგარ სიტყვაზე როგორ ვიქცე ჩვენ როცა მოვა გავილის 8 წელიწადი სიტყვაზე, რაგონ იქნება სახელმწიფო იმ დროისათვის? ანუ კეთილი ვინებოდა მარტო დღევანდელ დღეს თუ ფიქრო, მე ფიქრობ ყოველდღიურ დღეზე. ამიტომ აქედა გამომდინარე დინამიკაში ვხედავ ყველაფერს და არა სტატიკაში. ჩემი მოძრაობა რომ ამიტომ მე ღმერთმა დაწუნებული რომ აფხაზეთში მიმდინარე პროცესები, იგივე ქვია დანარჩენ საქართველოში მიმდინარე პროცესები, რუსეთ საქართველოს ურთიერთობები ზოგადად ყველაფერი ეს კომპონენტი თუ მშვიდობიან რელსებს დაადგება, აუცილებლად მიგვიყვანს იქამდე რომ აფხაზებს დაუდგებათ არჩევანი ან ეგეწოდებული რუსეთს მე აღიარება, სადაც არ პოლიციაც კი არ არის მათი, ან რეალური ნამდვილი ევროპული ტიპის ფედერაციაში ყოფნა, სადაც მათ ექნება მაგდებული. მადლობა მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. სახელმწიფო მინისტრი პაატა ზაქარეიშვილი საუბრობდა მაესტროს ფაქტორის პირდაპირ